არის ასე ვთქვათ მძიმე რთული საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. თავისთავად ცხადია, არის ხელეთერთილები, მთავარი არის ის, რომ განწყობა არის ძალიან მაღალი ხალხში. თესლეჩული კლის გოგოები დგანან ბლოკპოსტებზე, რომელიც არის განთავსებული ყოველ 100 მეტრში მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე, ავტომატით ხელში ფორმა ჩაცმულას ვიეთ და ამოწმებენ ნებისმიერი გავლას. ფეხი გავლენ იქნება ის თუ ავტომობილს გავლენ, რა აქვს მნიშვნელობა. მოტივაცია აქვს ძალიან მაღალი და ისინი მხოლოდ ამბობენ ის, რომ იდგებიან ბოლომდე, მაგრამ სანამ უკრაინა არ გაიმარჯვებს. ასე რომ ხარწმუნებული ვარ იმაში, რომ თუ იქნება ხარდაჭერა უფრო მეტი, სრული ხარდაჭერა დასავლეთის მხრიდან, უკრაინელები ამ ბრძოლაში გაიმარჯვებენ და ეს არ იქნება მხოლოდ უკრაინის გამარჯვება, სწორედ იმიტომ არ ჩვენ აქ და იმიტომ არიან ძალიან ბევრი ადამიანი აქ ჩამოსული. ვინაიდან რომ არის ძალიან ბევრი შენაერთი შექმნილი სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანებისაგან, მთელი მსოფლიოდან არიან, მთელი მსოფლიოდან ჩამოსულები ადამიანები, რომლებიც გულით იბრძვიან იარაღით ხელში და არიან ბრძოლის ფრონტის წინა ხაზზე. არა უკან სადაც პირდაპირ ბრძოლის წინა ხაზზე არიან. იმ ორი დღის განმავლობაში, რომელიც იყო ძალიან მძიმე ორი დღე და ღამე, ჩვენთვის ეს ადამიანები იყვნენ პირველ ხაზზე ჩვეულებრივ საკუთარ ოჯახს და საკუთარ სამშობლოს, ისინი იცავდნენ ადგილს, დასახლებულ პუნქტს და ესეთი ბრძოლები მიმდინარეობს. ასე რომ მოტივაცია გვაქვს ყველა ძალიან მაღალი, შესაბამისად დაწუნებულად, თუ იქნება უფრო მეტი დახმარება, უფრო მალე დასრულდება ეს ყველაფერი და უფრო მალე გავიმარჯვებთ ყველა.